მოგესალმებით, ბატონო თავმჯდომარე, მოგესალმებით, ბატონო ელჩო, ძვირფასო სტუდენტებო და ძვირფასო კოლეგებო, ყველას დიდ მადლობას გიხდით მობრძანებისთვის. დასწრება არის მართლაც ძალიან შთამბეჭდავი, რაც ძალიან მიხარია და მისასალმებელია. დღეს ჩვენ შევიკრიბეთ იმისთვის, რომ აღნიშნოთ პარლამენტში გაეროს დღე და საქართველოს გაეროში გაწევრიანების 25 წლის იუბილე. ესეც სიმბოლური არის, რა თქმა უნდა, და ჩემთვის მართლა ძალიან მისასალმებელია ის ფაქტი, რომ ამ დღეს ჩვენ პარლამენტში აღნიშნავთ სტუდენტებთან ერთად. Სიმართლე რომ გითხრათ, ეს იდეაც ამ ღონისძიების აღნიშვნის მოდის სტუდენტების მხრიდან, როდესაც რამდენიმე კვირის წინ მე მქონდა შეხვედრა ერთ-ერთ უნივერსიტეტთან, კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტთან, სადაც სტუდენტებთან მქონდა ძალიან საინტერესო საუბარი და რომლებმაც ისაუბრეს გაეროს რეზოლუციის შესახებ 2250, რომელიც ეხება ახალგაზრდობის ჩართულობას მშვიდობისა და უსაფრთხოების პროცესებში და მე დავინახე მათი მხრიდან ძალიან დიდი ენთუზიაზმი, რომ ზოგადად იყვნენ ისინი ამ პროცესებში ჩართულები, შესაბამისად მიხარია, რომ დღეს ჩვენ ასე ვთქვათ დავაგვირგვინეთ და გაეროს დღეს აღნიშნავთ ერთად. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა მითხრა კიდევ ერთხელ უთხრა ელჩს მობრძანებისთვის და იმისთვის, რომ მონაწილეობას იღებს ჩვენს ღონისძიებაში და ზოგადად რა თქმა უნდა ორგანიზაციას, რადგან ჩვენ წლების მანძილზეა ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ გაეროსთან და ეს დახმარება და მხარდაჭერა არის ქმედითი მათი მხრიდან. ჩვენ ამას ყოველთვის გრძნობდით, ვხედავთ და ეს არის ნამდვილად მისასალმებელი და მგონია, რომ სწორედ ის თემები, რაც დღეს გაჟღერდება სტუდენტების მხრიდან და არაერთი გამოსვლა იქნება მათი მხრიდან, ასახავს გაეროს იმ მნიშვნელოვან როლს, არა მხოლოდ საქართველოსთან მიმართებაში, ცხადია საქართველოსთან მიმართებაში ჩვენთვის არის ყველაზე უფრო მეტად საინტერესო, არამედ გაეროს როლს გლობალურ კონტექსტში და ჩვენ გვექნება საშუალება, რომ ეს სტუდენტების მხრიდან ეს მოსაზრებები მოვისმინოთ დღეს. ახლა კი მინდა ვთხოვო ბატონ თავმჯდომარეს, რომ დღევანდელი დღე გახსნას და სიტყვით მიმართოს ჩვენს დამსწრე საზოგადოებას. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, მოგესალმებით. პირველ რიგში მივესალმები ბატონ ნილს კოც, გაეროს მუდმივ კოორდინატორს საქართველოში და ასევე გაეროს განვითარების პროგრამის მუდმივ წარმომადგენელს საქართველოში და მადლობა მინდა გადაუხადო მას მისი მხარდაჭერისთვის საქართველოს მიმართ. მივესალმები ქალბატონ სოფო კაცარავას, საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარეს, მივესალმები ბატონ გიორგი ვოლსკის, პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილეს, ქალბატონ მარიამ ჯას, განათლებისა და მეცნიერების კომიტეტის თავმჯდომარეს, მივესალმები ძვირფას კოლეგებს და მოგესალმებით ძვირფას სტუმრებს. მოხარული ვარ, რომ საქართველოს პარლამენტი მას მისძლობს ამ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან კონფერენციას, რომელიც ეძღვნება გაეროში საქართველოს გაწევრიანების 25-ე იუბილეს. მე პირადად მახსოვს ის თარიღი, როდესაც საქართველო გახდა გაეროს მუდმივი წევრი და მახსოვს თუ რაოდენ დიდი სიხარული იყო თითოეული ჩვენგანისთვის, საქართველოს მოქალაქეებისთვის, ჩვენი ქვეყნის მაცხოვრებლებისთვის ეს დღე და დღეს ჩვენ 25-ე წლის თავს იუბილეს აღნიშნავთ ამ ძალიან მნიშვნელოვანი თარიღის. გაერო არის ის ორგანიზაცია, რომელიც ეფუძნება სამართლიანობის და უსაფრთხოების პრინციპებს და გაეროს დაფუძნებით საერთაშორისო თანამეგობრობამ აღიარა ეს პრინციპები, როგორც საერთაშორისო თანამშრომლობის ფუნდამენტალური პრინციპები და დღეს გაერო უზრუნველყოფს რეალურად ამ პრინციპების რეალიზებას საერთაშორისო დონეზე. მიუხედავად უამრავი სირთულისა, გაერომ დაიმკვიდრა თავი როგორც საერთაშორისო პარტნიორობის, საერთაშორისო თანამშრომლობის მთავარმა პლატფორმამ, ამას აღიარებს ყველა და ჩვენ მოხარული ვართ, რომ საქართველო არის ამ პლატფორმის, ამ ფორუმის, ამ ორგანიზაციის ღირსეული წევრი. როგორც უკვე თქვი, ჩვენ 25 წლის წინ გავერთიანდით გაეროში და მოხარული ვართ, რომ გვაქვს ძალიან აქტიური, ძალიან მჭიდრო და ძალიან ნაყოფიერი თანამშრომლობა საქართველოსა და გაეროს შორის. ძალიან მნიშვნელოვანია გაეროს წარმომადგენლობის და გაეროს განვითარების პროგრამის წარმომადგენლობის მუშაობა საქართველოში. მე განსაკუთრებული ურთიერთობა მაკავშირებს გაეროს განვითარების პროგრამასთან, გამომდინარე იქიდან, რომ 8 წლის განმავლობაში ვიყავი ამ ორგანიზაციის თანამშრომელი საქართველოში და ვიცი თუ როგორ მუშაობს ეს ორგანიზაცია და როგორი ენთუზიაზმით მუშაობს მისი თითეული წარმომადგენელი, დაწყებული მისი ხელმძღვანელით, ბატონი ნილსი არის აქ წარმოდგენილი, დამთავრებული თითეული თანამშრომლით, უცხოელი თუ ქართველი თანამშრომლით, რომელიც მოღვაწეობს გაეროს და გაეროს განვითარების პროგრამის თბილისის
ოფისში მათი საქმიანობა, მათი ძალისხმევა, ყოველდღიური ძალისხმევა არის მიმართული იქითკენ, რომ საქართველოს განვითარდეს, ჩვენი ქვეყანა განვითარდეს და არის უამრავი რეფორმა, რომელიც ხორციელდება საქართველოში გაეროს და გაეროს განვითარების პროგრამის უშუალო მხარდაჭერით. არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი სფეროები, რომელსაც მე გამოყოფდი, ეს არის მმართველობა, სადაც გაეროს განვითარებას წლების მანძილზე აქვს უმნიშვნელოვანესი პროექტები განხორციელებული, ასევე ეკონომიკური განვითარების კუთხით ხორციელდება უამრავი პროექტი გაეროს განვითარების პროგრამის მიერ, გარემოს დაცვის სფეროში ხორციელდება უმნიშვნელოვანესი პროექტები და არის უამრავი სხვა სფერო, სადაც გაეროს განვითარების პროგრამა ამ წლების მანძილზე 2 წელზე მეტია გასული, მას შემდეგ რაც ფუნქციონირებს გაეროს განვითარების პროგრამის წარმომადგენლობა საქართველოში, მთელი ამ დროის განმავლობაში გაერო და მისი განვითარების პროგრამა ეხმარება და წარმომადგენლობა გაეროს განვითარების პროგრამის ეხმარება საქართველოს იმაში, რომ გაძლიერდეს ჩვენი დემოკრატია, გაძლიერდეს საქართველოს ეკონომიკურად, განხორციელდეს სოციალური რეფორმები და ჩვენ ვართ, რა თქმა უნდა, მადლიერი გაეროსი და გაეროს განვითარების პროგრამის ამ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი და ფასდაუდებელი ხარდაჭერისთვის. ჩვენ საერთაშორისო დონეზე ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ გაეროს ფორმატში. ეს არის კიდევ ერთხელ უმნიშვნელოვანესი პლატფორმა იმისათვის, რომ საქართველოს დაიცვას საკუთარი სახელმწიფოებრივი ინტერესები. ჩვენი უმთავრესი მიზანია, რა თქმა უნდა, ჩვენი სუვერენიტეტის დაცვა, ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაზე ზრუნვა და გაერო გთავაზობს ამისათვის, რა თქმა უნდა, საუკეთესო პლატფორმას და საუკეთესო ფორმატს და ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ გაეროსთან, მის წევრ სახელმწიფოებთან ამ ფორმატში იმისათვის, რომ იყოს ჩვენი სახელმწიფოებრივი მიზნების რეალიზება უზრუნველყოფილი. მე განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო დღევანდელი კონფერენციის მნიშვნელობა. მოხარული ვართ, რომ მას ვინცლობთ სტუდენტებს, მას ვინცლობთ სტუდენტურ კონფერენციას დღეს საქართველოს პარლამენტში და აქ არიან წარმოდგენილი იმ თაობის, ასე ვთქვათ, წარმომადგენლები, რომლებმაც მომავალში უნდა შეიტანონ განსაკუთრებული წვლილი ჩვენი სახელმწიფოებრიობის გამტკიცებაში, საქართველოში დემოკრატიის განვითარებაში, ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ და სოციალურ წინსვლაში და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს პარლამენტი სთავაზობს ასეთი დისკუსიებისთვის პლატფორმას და ფორმატს ჩვენს სტუდენტობას. მე მინდა გისურვოთ წარმატებული კონფერენცია, მინდა გისურვოთ საინტერესო დისკუსიები და მინდა გისურვოთ წარმატებები თქვენ მომავალ საქმიანობაში. უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა ბატონო თავმჯდომარე საინტერესო სიტყვისთვის და როგორ ვთქვა, ძალიან inspirational. ნამდვილად კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვამ სტუდენტების ჩართულობას ამ პროცესში. დარწმუნებული ვარ, ბატონი ელჩი ისაუბრებს იმ თემაზე, რაც ძალიან აქტუალურია დღესდღეობით, რასაც ქვია მდგრადი განვითარების მიზნები. მე ამაზე არ დიდ დროს არ წაგართმევთ, რადგან მგონია, რომ ბატონი ელჩი ისაუბრებს, რადგან ეს არის არა მხოლოდ გაეროს დღის წესრიგის ერთ-ერთი ღერძი, არამედ ეს არის ჩვენთვის, ჩვენი ხელისუფლებისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი, რასაც ვახორციელებთ და რაც არის ეროვნული სტრატეგიის ნაწილი. შესაბამისად, საინტერესო იქნება ასევე ბატონი ელჩის მხრიდან მოვისმინოთ SDG-ების, როგორც მოკლედ ვამბობთ ხოლმე, მდგრადი განვითარების მიზნების შესახებ მისი ხედვა. ასევე არ შემიძლია არ შეუერთდე ბატონ ირაკლის იმაში, რომ ჩვენი თანამშრომლობა ეფუძნება საერთო ღირებულებებს და პრინციპებს და ეს არის მშვიდობა, უსაფრთხოება, ადამიანის უფლებების დაცვა და საერთაშორისო სამართალი და ამ მიმართულებითაც ჩვენ ყოველთვის მნიშვნელოვანი როლი გვიჭირავს და დღის წესრიგში ვართ, გაეროს დღის წესრიგში ვართ და ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი და დარწმუნებული ვარ, ასეც გავაგრძელებთ ჩვენ თანამშრომლობას. კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გიხდით მონაწილეობისთვის და სიტყვას გადავცემ ბატონ ელჩს და შემდეგ როგორც დღის წესრიგით არის გათვალისწინებული ჩვენი კოლეგები პარლამენტიდან როგორც საგარეო საქმეთა სამინისტროდან წარმოთქვამენ სიტყვებს. მადლობთ. Thank you very much indeed, and I hope that my intervention in English will be acceptable. Mr. Kabahidze, Chair of Parliament, Ms. Katsarava, Chair of Foreign Relations Committee, Mr. Volsky, Deputy Chair of Parliament, Mariam Jashi, Chair of the Education, Science and Culture Committee, Vakhtang Maharebashvili, Deputy Foreign Minister, other distinguished members of Parliament, Ambassador Bashidze. I'm almost inclined to
to stop here and say that you'll find out far more about the United Nations from the distinguished company than you could possibly hear from me. But I would like to also, in greeting you, salute the participants, all of you, in the conference today dedicated to United Nations Day, but moreover the 25th anniversary of Georgia's UN membership. The last few days, when you've been preparing for the reports to this conference, which we look forward very much to hearing, I hope that you've had an opportunity to get some feeling for the variety of issues that the United Nations has to deal with each and every day, but also the complexity of some of these issues. And looking at the list of the interventions this morning, I have no doubt that you will have accomplished exactly that, to be able to capture the enormous task that the United Nations faces with a number of very interesting interventions covering so many different topics. From the initial goals of the United Nations, which were safeguarding peace and protecting human rights, promoting economic and social progress, in the 7 decades since the United Nations was created, new challenges have arisen, which weren't anticipated at the time of the start of the United Nations. Climate change is now a reality which faces us every day, but also displacement, the huge toll of human suffering inflicted on so many people, including people in Georgia, on a daily basis. 60 million or 65 million, it's a statistic in a sense, but it's a huge amount of people who are now either refugees or displaced. They're not where they would want to be, and they're not where they were born. The war in Syria, for example, has caused the displacement of over 12 million people from their homes. But others, apart from the people who were forced to flee from Syria, many others have been displaced by, for example, economic hardship or fragile states. And the UN, along with all its specialized agencies, and I don't know in the course of your work whether you had the opportunity to look at the organigram of the United Nations, in which case I wish you luck, it's a very complicated organigram. But all these agencies are engaged in a wide array of activities that improves people's life around the world. So from disaster relief through education, gender equality and women empowerment. So I sit here in this fantastic building, this fantastic parliament. It's a topic which is relevant here as well. To peaceful uses, for example, of atomic energy. So a whole range of issues. When Georgia became a member of the UN on the 31st of July 1992, it was a very different Georgia that we faced. It was a Georgia seeking an end to internal conflict, but also struggling for independence and international recognition. And the previous Speaker of Parliament, David Uzupashvili, said that he remembered very well the day that United Nations, Georgia joined the United Nations. He was just a few hundred yards down from where we're sitting now, and there was an underground passage to get under Rustaveli Avenue, and there were hand-propelled grenades going up and down Rustaveli. It was in the middle of the conflict, and I think, Maki, you'll also remember that day. And he took refuge. And somebody was playing on the radio, and the news on the radio was that Georgia had joined the United Nations. And Uzupashvili remembers thinking exactly the right moment for that to happen. It was a very difficult period of Georgia's history. But times have moved on, and 2 decades later, Georgia has become very much part of the United Nations. I'm pleased to say that Georgia plays an extremely important role within the UN. They take the privilege and also the responsibility of being a member state of the United Nations extremely seriously. And amongst other achievements, we now have a director of one of the United Nations agencies, the United Nations World
WTO, World Tourism Office, who's Georgian, but also we have a Vice President of the Human Rights Council, who's Georgian. Georgians play a significant role. But also, I'd like to think, and I thank the chair for pointing this out, that membership of the United Nations also means that Georgia has access to international expertise and funds and technical assistance that funds programs and agencies. So we're able to provide to support the development of Georgia. And this brings me to the point that Ms. Katarava was pointing out, which is that we're now in a period of transition where 2 years ago a global plan was adopted by the United Nations member states to create goals which would establish, we hope, once and for all, a balanced, sustainable pattern of development where we could eradicate hunger, where we could make sure that everybody was literate and had adequate schooling, where people had decent jobs, properly remunerated, defended by legislation, where air was breathable, where the water was no longer polluted, and so on and so forth. When we looked at the Sustainable Development Goals, it wasn't just aspirational. I think we've got to the point now in the development of the planet where unless we make radical changes, you may be the last decade to enjoy the kind of freedoms that we've had. It isn't a question of having another conference in the year 2030 to decide on another set of goals. It will be too late at that point. So not only are these Sustainable Development Goals a model for development, they are also pretty much our last hope to actually safeguard the planet that we live on and which we have our future on. 17 Standard Development Goals. You can go into more detail, 169 targets, which is very meaningful for the government because they have to sit down and adapt each of these targets to their national planification, which has been a long process. I've got to say that Georgia was in the forefront of signing up to the SDGs and was in the forefront of mainstreaming all these goals into national planification, because the idea behind the Sustainable Development Goals is not to set up another set of plans and another set of goals, it's to integrate it into national planning. 17 SDGs, and I think the takeaway on these 17 Sustainable Development Goals is that they are interlinked. There is no point in looking at any one goal independently from the remainder of them. If we fail to achieve one goal, arguably we'll probably fail to achieve 5 others, and from there it continues. The Sustainable Development Goals, as I said earlier, embrace the most pressing issues that we need to deal with. So poverty, education, health, peace, human rights, equal opportunities and gender equality, climate change, clean water, healthy seas, oceans, we can go on and on. Basically, everything that makes up for the type of development that we need to see. As I said earlier, the government of Georgia has made a very strong start in not only adapting the SDGs, but in promoting them. And I also say with a certain amount of pride, because we're about to tackle the subject later today, Georgia has a chair of the Open Government Partnership now, the OGP. So Georgia continues to take a leading role, not only in the SDGs, but in other forms of government. And already we can start to see how the SDGs impact, and I hope to hear more from you, of course. But if you take SDG 16, which I'm sure everybody knows, I had to sit down and learn all the Sustainable Development Goals. It's not that easy to know all 17, but Goal 16 is inter alia about justice, rule of law, and good governance. And Georgia has moved forward very strongly in terms of good governance and is now at the forefront of not only the Open Government Partnership, but in reform. And I'm pleased to say that Parliament also has a very strong program on open government, not only among its members, I think you'll agree, but also in the way it oversees government. So SDGs are a real chance to change things.
on this I'll conclude. The great challenge we have is to move those SDGs into the popular mind, into the DNA of the people, because government takes a leading role in sustainable development goals. Parliament has a role in it. But unless they're endorsed, understood, supported, and implementation is forced through by the people of Georgia, arguably there'll be failure. They need to be somehow supported and endorsed. And it's quite difficult from a United Nations perspective to explain to people why they should be excited about 17 goals. The reason they should be excited about them is because the government and all the governments, the member states of the United Nations, have signed up to goals which will assure that, I was going to say, your children, that may apply to some of you, may not apply to all of you, but kids in Georgia will have the type of education that they deserve, which will give them the type of job opportunities that they deserve, will have fresh air, we'll see the type of jobs created, and we'll see the type of agriculture, the type of science, the type of culture that we need. Those are the commitments that government has made. It's now time for people to support those. On those words, I thank you very much for the contributions, for your faith in the United Nations. It's an organization that has been criticized, certainly. It's an organization that has room for improvement, but it's an organization that needs to be supported. It's a member organization. Your presence here today and your contributions give us hope that support will be available. And if I could just quote the Secretary General in a closing remark, he said, youth engagement can help turn the world we want into the world that we deserve. მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ სამყარო აიღოს ესეთი ბეზე, როგორც გმადლობთ. შესანიშნავი ციტატა იყო ნამდვილად. ბევრჯერ შემილია გავიმეორო ამის მნიშვნელობაზე და ჩართულობის და ახალგაზრდობის ჩართულობაზე ვისაუბრო ამ პროცესებში და მეც მინდა ზუსტად ორი სიტყვით გამოვეხმაურო გაეროს მდგრადი განვითარების მე-16 მიზანს, რაც თქვენც ასევე აღნიშნეთ, რადგან ჩვენ ვართ დღეს პარლამენტში და პარლამენტი მასპინძლობს ამ დღეს, გაეროს დღეს, მინდა ხაზი გაუსვა გაეროსა და პარლამენტს შორის არსებულ ძალიან მჭიდრო თანამშრომლობას და როგორც თქვენ აღნიშნეთ, თქვენი მხარდაჭერა საპარლამენტო ზედამხედველობის მიმართულებით ღიაობასა და გამჭვირვალობაში ამ ყველაფერში არის მართლაც ფასდაუდებელი და მე გეტყვით ჩვენი გამოცდილებიდან ახლავ თანამშრომლობთ გაეროსთან საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის სამოქმედო გეგმის შემუშავებასთან დაკავშირებით, რაც ასევე, რა თქმა უნდა, კავშირშია OGP-სთან, ღია მმართველობის პარტნიორობასთან და ზოგადად ეხმიანება ამ მიზნებს და კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით, მას გვცე საშუალება, რომ აქვე მოგიხადოთ მადლობა, დარწმუნებული ვარ, ჩვენი თანამშრომლობა სამოქმედო გეგმასთან დაკავშირებითაც იქნება წარმატებული. სიტყვას გადავცემ ახლა ბატონ გიორგი ვოლსკის, რომელსაც ასევე ჰქონდა ძალიან აქვს უпростоრად ძალიან დიდი გამოცდილება გაეროსთან თანამშრომლობის. გთხოვთ. დიდი მადლობა. სტუდენტებთან შეხვედრის დროს პირველი რაც გიჩნდება, რომ სურვილიო წაიკითხო ლექცია იმ ცოდნასთან დაკავშირებით, რაც გაგაჩნია და სურვილი იმისა, რომ გადასცე რაღაც მცირე თუ დიდი გამოცდილება, რომელიც ამ სფეროში გაგაჩნია. პირველი წარმომადგენლობა გვახსოვს ყველას არა. 92 წელს გავერთიანდით ჩვენ გაეროს წევრები გავხდით 93 წლიდან გავხსნით წარმომადგენლობა. იქამდე სანამ წარმომადგენლობას გავხსნით საქართველოს დიპლომატიისათვის ნიუ-იორკი, ამერიკის შეერთებული შტატები საერთოდ ახალი ხილი იყო რეალობაში ძალიან დიდი მასისათვის, მაგრამ უკვე ჩასვლები, პირველი დელეგაციები წარმომადგენლობის გახსნამდე შედგა, მძიმე პერიოდი იყო.
ომის შემდგომი პერიოდი იყო და მნიშვნელოვანი იყო საქართველოს მიმართ სახელმწიფოების დამოკიდებულების ჩამოყალიბების თვალსაზრისით. პირველი დელეგაცია, მაღალი დონის დელეგაციას სამუშაო დელეგაცია მაქვს ხედულობაში, თედო ჯაფარიძე ხელმძღვანელობდა, მე მოგვიანებით ეს ჩვენი ელჩი იყო ამერიკის შეერთებულ შტატებში და პირველი დელეგაცია, პირველი მისია, რომელიც განვახორციელეთ უკვე ოფისის გახსნისათვის იყო პეტრე ჩხეიძე, მე დათო აფცეაური, რომელიც ახლა არის ჩვენი ელჩი ამერიკის შეერთებულ შტატებში და კიდევ ერთი ჩვენი კოლეგა და ორივე მისია წარმომადგენლობა ვაშინგტონშიც და ამ გაერთიანებული ერების ორგანიზაციაში ერთობლივად გაიხსნა. რო არ გამიგრძელდეს სიტყვა, აქ იყო ნახსენები მის თაობაზე, რომ კრიტიკა გაეროს მიმართ ძალიან ბევრია, ხშირია, ინტენსიურია, მოსაზრებები სხვადასხვა არის, მაგრამ მთავარი საკითხი უნდა ვიცოდეთ ერთი. რომ გაერო არ არის ესეთი განყენებული ერთი ორგანიზაცია, რომლის საქმიანობაზე, მისი აპარატის საქმიანობაზე დამოკიდებულია ის საკითხები, რაზედაც ძირითადად ბჭობა მიმდინარეობს. ეს არის 193 ქვეყნის დღეისათვის თავყრილობა და ეს არის ის ორგანიზაცია, სადაც მსოფლიო ძირითადი მიმართულებებთან დაკავშირებით სოფლიოს პოლიტიკა ყალიბდება. უამრავი საკითხია, რადგან ქვეყნების პოზიციები ერთმანეთს არ ემთხვევა, მაგრამ არის თემა, რომელზეც თქვენ თითოეულმა, ვინც მოხდება დიპლომატიურ სამსახურში თუ პოლიტიკურ ასპარეზზე გამოვა, უნდა დაიხსოვოთ რამდენიმე ძირითადი პოსტულატი, რომ ჩვენი ქვეყანა კვლავ იმ პოზიციებზე იდგას წარმატებულზე, რომელზეც დღეს არსებობს. ერთიც მინდა კიდე გავიხსენო, რომ სანამ გაეროში მოხდებოდა ჩვენი ურთიერთობები 193 ქვეყანასთან, რაც საკმაოდ რთულია, მათ შორის საკვანძო ქვეყნებთან ურთიერთობები არის აბსოლუტურად სხვა სპეციფიკის შემცველი, დღეს ამის საუბრის დრო არ გვაქვს, მაგრამ ამის დანერგვა უკვე ურთიერთობების უცხოელებთან დანერგვა, მათგან ბევრის მოსმენა, ჩვენგან ინფორმაციის გასვლა ჯერ კიდე იქამდე ხდებოდა, სანამ გაეროს წევრები გავხდებოდით, მახსოვს პირველ მისიებში, მათ შორის ომის მიმდინარეობის პერიოდში მოსკოვი იყო მაშინ ერთადერთი ადგილი, სადაც საერთაშორისო ასპარეზად ითვლებოდა ჩვენი დიპლომატებისათვის და პოლიტიკოსებისათვის. აგერ ადამ მარშანია არის აქ ჩვენთან ერთად, მე მახსოვს იგი დელეგაციების შემადგენლობაში, როცა უცხოელებს უხსნედით, ვესაუბრებოდით უამრავ საკითხებთან დაკავშირებით და ძალიან ბევრისთვის, უცხოელისთვის რუსულად რო მოგვართავდნენ, здравствуйте, გვეტყოდნენ, ეგონათ რომ გვიხარო და ჩვენი ენა ეგონათ საერთოდ რა. და იყო ესეთი მომენტი, რთული სიტუაციები გადავიტანეთ, მაგრამ მინდა დავასრულო ერთი საინტერესო, თქვათ, ინსტრუქციით, მოდი ესე ვილაპარაკოთ 93-14 წელს შევხვდით ჰენრი კისინჯერს, უამრავ ადამიანებთან ჰქონდა შეხვედრა წინა პერიოდში, სანამ ყარად ჩამოყალიბდებოდი ძირითად სტრატეგიულ მიმართულებებზე. მან თქვა, რომ გახსოვდეთ სამი ძირითადი პოსტულატი. პირველი არის ის, რომ ხიდები არ უნდა დაწვა არასდროს და დიპლომატმა უნდა იმოქმედოს, რასაკვირველია, სახელმწიფოს ფასეულობებიდან გამომდინარე, მაგრამ არა ემოციით, არამედ პრაგმატული შეხედულებებით უსაფრთხოების საკითხებთან მიმართებაში. ანუ ხიდების არ დაწვას გააჩნია არა მარტო სადღეგრძელოს დატვირთვა, არამედ აბსოლუტურად საქმიანი შინაარსი. მეორე არის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება და რაც უნდა გვახსოვდეს როგორც აქსიომა, ეს არის არასდროს არ გეგონოთ, რომ მთლიანად შეგიძლიათ მოიგოთ დიპლომატიურ ასპარეზზე ან პოლიტიკური დაპირისპირების დროს 100%-ით გამოხვიდეთ თქვენი მხარე მოგებული. რაც შეიძლება მეტი უნდა ეცადოთ, თქვენი თამაში ითამაშოთ, მაგრამ იფიქროთ, რომ win-win არის ყველაზე სწორი შეხედულება და დაგეგმისათვის საჭირო პრინციპი და მესამე არის იმჟელეთ შედეგების მიხედვით. ჩვენ რაც არ უნდა ემოციურად შევაფასოთ ნებისმიერი სიტუაცია, ამ სიტუაციაზე სხვადასხვა წარმოდგენა გქონდეს, სიტუაცია თვითონ შინაარსობრივად მაინც არ შეიცვლება. ასე რომ ეს დამოკიდებულება საკითხების მიმართ, რომელსაც
თქვენ ყველას ალბათ ჩვენი მომავალი თაობა ხართ, გექნებათ უამრავი სხვადასხვა ვითარება შექმნილი, ყველას გახსოვდეთ, რომ გაერო არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აერთიანებს უამრავ ქვეყანას, უამრავი ქვეყნის ინტერესებს, რომელიც სხვადასხვა სტრუქტურებში სხვადასხვანაირად არის წარმოდგენილი. და საქართველოს წარმომადგენლობა თითოეულ სტრუქტურაში მუშაობა არ ნიშნავს მარტო იმას, რომ შენი ქვეყნის საკითხებთან დაკავშირებით გქონდეს ყოველდღიური შეხება. უამრავი თემაა მსოფლიოში მიმდინარე, სადაც ქართული მხარის წარმოჩენა, როგორც გადაწყვეტილებაში მონაწილეობის მიღების, არის საგანგებო მნიშვნელობის ჩვენი ქვეყნის ავტორიტეტისათვის. და დიდი მადლობა ამ ორგანიზატორებს ამ შეხვედრის და განსაკუთრებით გაეროს განვითარების პროგრამას, რომელიც უშუალებად სამუშაოს და ძალიან მნიშვნელოვან და საინტერესო პროექტებს ახორციელებს საქართველოში. დიდი მადლობა ბატონო გიორგი, ყოველთვის საინტერესოა მოსმენა განსაკუთრებით იმ ხალხისგან, რომლებიც უშუალოდ იყვნენ პროცესებში ჩართულები, როგორიც ხართ თქვენ და ეხა ქალბატონ მარიამს თხოვ ასევე მრავალი წელი აკავშირებს მარიამს გაეროსთან და თქვენი პერსპექტივა და თქვენი მოსაზრებები რომ გაგვიზიაროთ თანამშრომლობასთან დაკავშირებით. მადლობთ. დიდი მადლობა სოფო, მადლობთ განსაკუთრებით დღევანდელ შეხვედრაზე მოწვევისთვის, გარდა იმისა, რომ განათლების, მეცნიერების და კულტურის სფერო არის ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტი. მადლობელი ვარ, რომ ზუსტად გაეროს გამოცდილების გათვალისწინებით მოხდა მისასალმებელ, ასე თქვა, სიტყვაში ჩემი მონაწილეობის გათვალისწინება. მივესალმები ბატონ პარლამენტის თავმჯდომარეს, ბატონ ვიცე-სპიკერს, გაეროს მუდმივ წარმომადგენელს ბატონ ნილს სკოტს, ქალბატონ სოფოს, ჩვენს კოლეგებს და რაც მთავარი ჩვენ სტუმრებს, რომელთათვის ალბათ საინტერესო იყო უკვე დღევანდელი შეხვედრის გამომსვლელთა მიმოხილვები. ეს ნამდვილად არის უდიდესი ისტორია, 25 წლიანი ისტორია, რომელიც აერთიანებს საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის პირველი დღიდან დღემდე უმნიშვნელოვანეს პოლიტიკურ, სოციალურ, ეკონომიკურ პროცესებს. გაეროს ჩვენ ხშირად მოიხსენიებთ ერთიანი სისტემის სახელით და კონცეფციით, მაგრამ როგორც აღინიშნა, ის აერთიანებს 190 ქვეყანას და ათეულობით პროგრამას, სპეციალიზირებულ სააგენტოებს, ფონდებს და გაეროს სისტემა აერთიანებს როგორც პოლიტიკურ პროცესებს კონკრეტულ წევრ სახელმწიფოებთან მიმართებაში, ასევე მნიშვნელოვან პროგრამულ და პოლიტიკურ მიმართულებებს კონკრეტული ქვეყნების, განსაკუთრებით დაბალი და საშუალო შემოსავლის ქვეყნების განვითარების თვალსაზრისით. 11 წელი მაკავშირებს გაეროს სისტემასთან, ეს იყო ჩემთვის, ჩემს ცხოვრებაში ალბათ ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო პერიოდი საქართველოში, პალესტინის ოკუპირებულ ტერიტორიებზე და შემდეგ ნიუ-იორკში, სათაო ოფისში მოღვაწეობის, რომელმაც ძალიან დიდი ისტორიის, ესე თქვა, დაკვირვების საშუალება მომცა მეც და ჩემს კოლეგებს, ჩემს თანაგუნდელებს. 25 წელს მე გავყოფთი სამ ძირითად ეტაპად. ეს იყო საქართველოს გაწევრიანებიდან 2000 წლამდე პირველი ყველაზე კრიზისული ეტაპი, როდესაც საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის შემდგომ ურთულესი პოლიტიკური პროცესებით, სამოქალაქო ომით, აფხაზეთის და ოსეთის ტერიტორიებზე მიმდინარე პროცესებით, 300,000-მდე დევნილი ოჯახის, ესე თქვათ, პრობლემებით და ძალიან მძიმე ეკონომიკური სტატუსით შეხვდა დამოუკიდებელი საქართველო 90-იან წლებს და მაშინ გაეროს ჰქონდა უმნიშვნელოვანესი როლი პირველი ჰუმანიტარული დახმარებებიდან დაწყებული სამშვიდობო პროცესებში მონაწილეობით დასრულებული, რომ ეს ურთულესი კრიზისული პერიოდი ჩვენ, ასე ვთქვათ, გადაგვევლო ერთობლივი თანამშრომლობით. მეორე ეტაპს დავყოფთი 1000 წლეულის განვითარების
გეგმებთან დაკავშირებულ 15 წელიწადს 2000-დან 2015 წლამდე, როდესაც ისევ გაეროს სხვადასხვა ორგანიზაციებით, გაეროს განვითარების პროგრამის, გაეროს ბავშვთა ფონდის, UNICEF-ის, გაეროს მოსახლეობის ფონდის, ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის, გაეროს ლტოლვილთა კომისარიატის და ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისარიატის თვალსაზრისით უდიდესი პროგრამები გაკეთდა. გაეროს დახმარებით გადაჭარბების გარეშე აღდგა ბავშვთა გადარჩენისთვის აუცილებელი იმუნიზაციის პროგრამა, რომელიც იყო აბსოლუტურად განადგურებული 90-იანი წლებისთვის. ჩვენ ბავშვებს სასიცოცხლო მნიშვნელობის აცრებს ვეღარ ვუკეთებდით, რომ არა გაეროს ბავშვთა ფონდის და გაეროს განვითარების ფონდის ჩარევა. თუ კი საქართველო მიაღწია 1000 წლების განვითარების გეგმებთან დაკავშირებულ მიზნებს, მათ შორის ჯანმრთელობის კუთხით, განათლების კუთხით, უმეტესწილად ეს იყო იმ ტექნიკური ექსპერტიზის და ფინანსური რესურსების დამსახურება, რომელიც გაეროს საშუალებით და ასევე გლობალური ფონდების საშუალებით მიიღო ქვეყანამ. და მესამე ეტაპი, რომელიც იწყება 2015 წლიდან, შემდგომი 15 წლის პერიოდი 2030 წლამდე ჩვენ უამრავი საქმე გვრჩება გასაკეთებელი. მდგრადი განვითარების მიზნებთან დაკავშირებით მე მიხარია რომ განათლების კუთხით მიწევს აღნიშნულ პროცესებში მონაწილეობა თითეული ბავშვისთვის არა მხოლოდ ხელმისაწვდომი განათლება, არამედ ხარისხიანი განათლება, რომელიც მოამზადებს ახალგაზრდა თაობას, იყოს კონკურენტუნარიანი თანამედროვე შრომის ბაზარზე, რაც არის საერთო ეკონომიკური დოვლათის შექმნისთვის უმნიშვნელოვანესი პირობა. ენერგეტიკის თვალსაზრისით, კლიმატის ცვლილებების თვალსაზრისით უმნიშვნელოვანი საკითხები გვაქვს ერთად ესე ვთქვათ მოსაგვარებელი, ისევ ჯანდაცვის კუთხით, სიღარიბის დაძლევის კუთხით გვრჩება ძალიან სერიოზული გამოწვევები და მე-16 მიზანთან დაკავშირებით უკვე აღინიშნა, რომ 25 წლის განმავლობაში საქართველო არა მხოლოდ ხდებოდა გაეროს დახმარების ტექნიკური ექსპერტიზის მიმღები, არამედ უკვე საქართველოც გახდა გარკვეულ ეტაპზე სამაგალითო სახელმწიფო და ჩვენთანაც დაგროვდა ექსპერტიზა, რომლითაც ჩვენ ვუბრუნებთ ერთგვარად ამ ძალიან დიდ ინვესტიციას გაეროს სხვა წევრ სახელმწიფოებს და ღია მმართველობის პარტნიორობის თავმჯდომარეობა ეს არის ძალიან ნათელი მაგალითი თუ რა შეუძლია საქართველოს გააკეთოს მსოფლიო თანამეგობრობის განვითარებისთვის. აქვე მინდა აღვნიშნო ერთი კარგი სიახლე გაეროს 72 გენერალური ასამბლეის სესიის ფარგლებში საქართველოს საფრანგეთის მთავრობის მხრიდან გადმოეცა ეგრეთ წოდებული ინოვაციური დაფინანსების გლობალური სამდინოს პრეზიდენტობა. ინოვაციური დაფინანსება არის ახალი დაფინანსების შესაძლებლობები, მიუხედავად იმისა, რომ 2030 წლის მდგრადი განვითარების მიზნებს აქვს უდიდესი პოლიტიკური მხარდაჭერა მსოფლიო მასშტაბით, 37 ტრილიონი ამერიკული შეერთებული დოლარის ეკვივალენტი რჩება დეფიციტი. იმ პროგრამების დასაფინანსებლად მსოფლიო მასშტაბით რაც არის მიღებული 17 მიზანი და 169 ამოცანა. სწორედ აი ამ დამატებითი დაფინანსების მოსაძიებლად ინოვაციური დაფინანსება ხდება ერთ-ერთი საინტერესო მიმართულება და საქართველოს მომდევნო 1 წელი ექნება პრეზიდენტობა აღნიშნული სამდინოსი და ჩვენ პარლამენტის კუთხით გაეროსთან თანამშრომლობით იმედია ძალიან მნიშვნელოვან როლს შევასრულებთ ამ მიმართულებითაც. გისურვებთ შემდგომ წარმატებას, ჩვენი კარი ყოველთვის ღია არის, თუ კი შეიძლება გაგიზიაროთ, რა ვიცი, კონკრეტული ცოდნა გამოცდილება ან თქვენგან გავიგოთ ახალი საინტერესო მოსაზრებები და დარწმუნებული ვარ, რომ შემდგომი წლები ერთობლივი თანამშრომლობის იქნება მნიშვნელოვანი. ჩვენ გვრჩება გარდა პროგრამული გამოწვევებისა ერთი უმთავრესი პრობლემა, ეს არის საქართველოს ოკუპაციის საკითხი, რომელიც ისევ და ისევ გაეროს ძალიან აქტიური თანამშრომლობით იქნება შესაძლებელი, რომ გადაიჭრას. დიდი მადლობა. მარიამ, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო და ვთხოვთ ბატონ ვახტანგს საგარეო საქმეთა სამინისტროდან მინისტრის მოადგილეს სიტყვით მოგმართოს და მე აქვე ვიტყოდი, რომ ნამდვილად საგარეო საქმეთა სამინისტროს და დიპლომატიურ მისიებს და ჩვენს დიპლომატიურ მისიას გაეროში აქვს ძალიან დიდი როლი იმაში, რომ ჩვენი ურთიერთობა არის ასეთი წარმატებული და გთხოვთ
თქვენი საქმიანობის შესახებ და ის მნიშვნელოვანი რეზოლუციები მე აღარ ვისაუბრებ ამაზე, რადგან დარწმუნებული ვარ თქვენ შეეხებით და რადგან ეს აინტერესებს ჩვენ სტუდენტებს, განსაკუთრებით ის რეზოლუცია, რაც ყოველწლიურად მხარდაჭერა იზრდება, იმიტომ რომ ეს არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი, რაც მარიამმა ახსენა ოკუპირებული ტერიტორიები, რეზოლუცია იძულებით გადაადგილებულ პირებთან დაკავშირებით, ეს არის ნამდვილად ძალიან დიდი ძალისხმევა, რა შედეგიც გვაქვს ჩვენ დღეს. მადლობთ. დიდი მადლობა მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისათვის თანათავმჯდომარებს, მივესალმებით ამ საზოგადოებას, პარლამენტის თავმჯდომარეს, ვიცე-სპიკერს, ახალგაზრდებს, სტუდენტებს. სიმართლე გითხრათ, მართლაც ძალიან მოხარული ვარ, რომ მე მერგო, ასე ვთქვათ, პატივი დღეს თქვენთან მოსვლის და სამინისტროს სახელით საუბრის, რამე თუ ჩემი მოგზაურებული, ასე ვთქვათ, გამოცდილება მეც მაქვს გაეროს მიმართულებით, როგორც ქვეყნის შიგნით შესაბამის დეპარტამენტებში მუშაობის, ასევე ჩვენს მისიაში ნიუ-იორკში ჩემი, ასე ვთქვათ, მუშაობის პერიოდში. ასე რომ კიდევ ერთხელ მოგესალმებით და დიდი მადლობა მოწვევისათვის. იცით რომ გარკვეული კრიტიკა ყოველთვის თანსდევს, ასე ვთქვათ, როდესაც საუბრობთ გაეროს თემატიკაზე, თუმცა აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ გაერო რჩება და არის ყველაზე დიდი და ავტორიტეტული ორგანიზაცია სოფლიოს მასშტაბით, რომელიც დაკავებულია ისეთი მნიშვნელოვანი თემების გადაჭრით ან გადაჭრის ხელშეწყობით, როგორც არის მშვიდობა და უსაფრთხოება, როგორც არის მდგრადი ეკონომიკური განვითარება, ადამიანის უფლებები მსოფლიოს მასშტაბით და ბოლო პერიოდში კიდევ უფრო აქტუალური და მნიშვნელოვანი გახდა გაეროს როლი ჰუმანიტარული მიმართულებით. მნიშვნელოვანია და აღსანიშნავია ის დიდი ინიციატივები, რაც გაეროს აქვს ბოლო პერიოდში, არაერთხელ აღინიშნა SDG და ამ მიმართულებით ყურადღებას აღარ გავამახვილებ, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჰუმანიტარული სამიტის ჩატარება არც დიდი ხნის წინ და რა თქმა უნდა ის რეფორმის პროცესი, რომელიც მიმდინარეობს გაეროში და განსაკუთრებით მისი ახალი გენერალური მდივნის, ასე ვთქვათ, განახლებული სულისკვეთებით. როდესაც ინიციატივებზე საუბრობ, სანამ ასე ვთქვათ იმ რეზოლუციებზე გადავიდოდი, აუცილებლად მინდა აღვნიშნო ერთი ინიციატივა, ერთი პროგრამა, რომელიც დღევანდელი შეკრებისთვის შეიძლება კიდევ უფრო აქტუალური და მნიშვნელოვანი იყოს, რომელიც ახალგაზრდებს ეხება და რომელიც წარმოადგენს ახალგაზრდების წარმომადგენელს გაეროში. ჩვენ რამოდენიმე წელიწადია ჩვენ წარმომადგენელი ყავს, მე დავინახე გიორგი, ჩვენთან ერთად წელს გიორგი წარმოადგენს ახალგაზრდებს გაეროში და ახალგაზრდა წარმომადგენლებს აქვს ძალიან მნიშვნელოვანი როლი, როგორც აღინიშნა ისაუბრონ ახალგაზრდების პრობლემატიკაზე, ახალგაზრდების თემატიკაზე, მაგრამ ამავდროულად აქტიური მონაწილეობა მიიღონ სხვა კომიტეტებში და განსაკუთრებით მესამე კომიტეტის საქმიანობაში. რაც შეეხება, ასე ვთქვათ, საქართველოს და საქართველოს როლს გაეროს საქმიანობაში, უნდა ითქვას, რომ გასული 65 წლის განმავლობაში საქართველომ სერიოზული ტრანსფორმაცია განიცადა და თუ თავდაპირველ წლებში და აღინიშნა რა რთული პროცესი და პერიოდი გაიარა საქართველო უფრო, ასე ვთქვათ, მიმღები იყო სიკეთეების და იმ, ასე ვთქვათ, უფრო გაეროს მხრიდან ღებულობდა დახმარებას. ბოლო წლებში შეიძლება თამამად ითქვას, რომ საქართველო თავის წილ მოგზაურებულ, ასე ვთქვათ, როლს ასრულებს იმ გამოწვევების დაძლევაში, რაც, ასე ვთქვათ, გაეროს წინაშე დგას. აღინიშნა კიდევ ერთხელ, ასე ვთქვათ, ბრადი განვითარება, ეს მიზნები და მე-16, ასე ვთქვათ, მიზანი და ამაზე ყურადღებას აღარ გავამახვილებ, მაგრამ ამავდროულად აღნიშნავ, რომ საქართველო ცდილობს, რომ მონაწილეობა მიიღოს უსაფრთხოების კუთხითაც, ასე ვთქვათ, თავისი როლი შეასრულოს და ამ კუთხით უნდა აუცილებლად აღნიშნო, ასე ვთქვათ, ის მეგობართა ჯგუფი, რომელიც საქართველოს
ჩამოაყალიბა ეგრეთ წოდებული CBRM-ი, ეს ეხება ქიმიური, ბაქტერიოლოგიური, რადიოლოგიური და ბირთვული რისკების შემცირების კუთხით, ასე ვთქვათ, გაეროს ფარგლებში აქტიურ თანამშრომლობას და საქართველოს არის, ასე ვთქვათ, მოწინავე რიგებში ამ მიმართულებით თავისი როლი და წვლილი შეიტანოს. ბუნებრივია, აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ თვითონ გაეროს როლი საქართველოს რუსეთის კონფლიქტის დარეგულირების პროცესში და გავიხსენოთ გაეროს მისია საქართველოში 2009 წელს, რომელიც შეწყდა იუნომიგი, მაგრამ ამავდროულად გაეროს როლი ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებებში, ისედაც როგორც ინციდენტების პრევენციის IPRM-ის, ასე ვთქვათ, შეხვედრებში და ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებებში თანათავმჯდომარეობა. ჩვენ როგორც აღნიშნა თანათავმჯდომარემ, ვცდილობ რომ ჩვენი მხრივ გაეროს ფორმატი, გაეროს პლატფორმა ძალიან აქტიურად გამოვიყენოთ ჩვენთვის მტკივნეულ თემატიკაზე. შესაბამისად, ჩვენ გარდა რეზოლუციებისა ძალიან აქტიურად ვიყენებთ უშიშროების საბჭოს ფორმატს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არ ვართ უშიშროების საბჭოს წევრები, ღია დებატების ფარგლებში მუდმივად ხდება საქართველოს პრობლემატიკის ინიცირება და ამ საკითხის რეგულარულად განხილვა. ისევე როგორც გენერალური ასამბლეის და სხვადასხვა კომიტეტების ფარგლებში. რაც შეეხება კონკრეტულად რეზოლუციებს, რა თქმა უნდა, ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი ჩვენი ქვეყნის, ასე ვთქვათ, გაეროს კუთხით და ეს ეხება ორ რეზოლუციას, ეს არის პირველი დევნილთა შესახებ რეზოლუცია, რომელსაც ჩვენ გაეროს წინაშე შევაყენებთ 2008 წლიდან და ეს რეზოლუცია სარგებლობს მზარდი, ასე ვთქვათ, მხარდაჭერით ყოველწლიურად, უფრო მეტი და მეტი სახელმწიფო უჭერს მხარს ამ რეზოლუციას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რამე თუ ეს ნიშნავს, რომ კიდევ უფრო მეტი ქვეყანა საერთაშორისო საზოგადოება აცნობიერებს, ასე ვთქვათ, და კარგად ითავისებს ამ პრობლემის არსს, რომ თვითონ ამ რეზოლუციის არსს, რომ ის წარმოადგენს ჰუმანიტარულ ხასიათს და ასე ვთქვათ, მხარს უჭერს მის, ასე ვთქვათ, მიღებას გაეროში და ხაზგასმით მინდა აღვნიშნო ასევე, რომ ეს მხარდაჭერა არის ძალიან მრავალფეროვანი, რაც იგულისხმება იმაში, რომ სხვადასხვა კონტინენტები, სხვადასხვა რეგიონები უჭერენ მხარს ამ რეზოლუციას. ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ მე რამ გაეროს რეზოლუცია, განასამბლეის რეზოლუცია არის სარეკომენდაციო ხასიათის და ანუ არაფერს არ ცვლის მეორე დღეს, თუმცა ეს ასე არ არის. დიპლომატიაში თქვენ იცით, რომ ნებისმიერი სიტყვა, ნებისმიერი განცხადება საქმს თავისი წონა, თავისი მნიშვნელობა, თავის წნეხს ახორციელებს, ასე ვთქვათ, შესაბამის მხარეებზე, ამიტომ საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან ამ საკითხისადმი ასეთი რეგულარული და მზარდი ყურადღება არის ძალიან მნიშვნელოვანი. მოკლედ ვიტყვი მეორე რეზოლუციის შესახებაც, რომელიც უკვე ეხება ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადამიანის უფლებებს, ეს რეზოლუცია პირველად გავიტანეთ წელს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რამე თუ აქამდე გაეროს ფარგლებში ჩვენ რეზოლუციას ვღებულობდით ხოლო დევნილთა მიმართულებით, მოხდა პირველად, როდესაც მოვახდინეთ საერთაშორისო საზოგადოებრივ, კონკრეტულად გაეროს ყურადღების მიქცევა რეზოლუციის ფორმით ოკუპირებულ ტერიტორიების შიგნით ადამიანის უფლებებზე და ამ დარღვევებზე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ბუნებრივია, ამ რეზოლუციის მიღებაც. ჩვენ მომავალშიც, რა თქმა უნდა, გავაგრძელებთ გაეროს კონტექსტში ჩვენი პრობლემატიკის დაყენებას და უნდა ითქვას ხაზგასმით, რომ პრინციპში საქართველოს თემატიკა ყოველთვის ძალიან, ასე ვთქვათ, აქტიურად განიხილება ყველა ფორმატში, ეს იქნება ნიუ-იორკში თუ ჟენევაში შესაბამის, ასე ვთქვათ, ორგანიზაციებში და სამსახურებში და სააგენტოებში. ბოლოს უბრალოდ დავასრულებ იმით, რომ საქართველოს გააგრძელებს ასევე ძალიან აქტიურად თავისი როლის და თავის მოგზაურებული წვრილის შეტანას გაეროს საქმიანობაში და გაეროს ცხოვრებაში. ზოგადად უნდა ითქვას, რომ გაეროს წარმატებულობა დამოკიდებულია თუ რამდენად კეთილსინდისიერად
შეასრულებს ყველა მისი წევრი სახელმწიფო მის ქარტიას და მის პრინციპებს, სამწუხაროდ ყოველთვის ესე არ ხდება, მათ შორის ვეტოს ბოროტად გამოყენება და საქართველოს ამის სამწუხარო მაგალითიც გახდა 2009 წელს, როდესაც იუნომიგის ასე ვთქვათ მისია გაუქმდა, ამიტომ ძალზე მნიშვნელოვანია, რომ ყველა სახელმწიფომ პირნათლად შეასრულოს თავისი ვალდებულებები, თავის მხრივ საქართველოს აქტიურად გააგრძელოს მონაწილეობას გაეროს რეფორმირების და მისი კონკრეტულად მისი უშიშროების საბჭოს ფუნქციების რეფორმირების პროცესში. დიდი მადლობა.